ეხ ორშაბათი დადგა, როგორი მძიმე დღე არის. ერთი სული მაქვს პარასკევი მოვიდეს, რომ დავთვრე ჩემს წარმატებულ მეგობრებთან ერთად. ანუ ვერ ხვდები ერთ რაღაცას. მთელი ჩემი ცხოვრება მესმის ორშაბათი მძიმე დღეა, ორშაბათი, აუ, ორშაბათი, აუ. ანუ ვერ ხვდები რატომ თანხმდებით იმას, რომ მაინც და მაინც ორშაბათი შენთვის იყოს მძიმე. ანუ თუ ორშაბათი მძიმეა, პარასკევიც მძიმე იქნება ოთხშაბათის და ხუთშაბათის და სამშაბათის და ნებისმიერი დღე, გარდა იმ დღისა, როცა შენ არ მუშაობ. რატომ დათანხმდი ისეთ სამუშაოს, რომლის ატანა გიწევს? აი ნუ თუ აი ხე ხარ, აი პალმა ხარ, ვერ ხვდები, ანუ არ შეგიძლია აი ესე გააკეთო, რაღაცა შეცვალო? თუ პალმასავით დგახარ, პალმას არ შეუძლია არაფერი შეცვალოს. შენ რა გჭირს? ანუ ვერ ხვდები, რას ქვია ორშაბათი მძიმე დღეა. ნებისმიერი დღე ჩემთვის არის დღესასწაული, იმიტომ რომ მიყვარს რასაც ვაკეთებ. ესე იგი რაღაცას არასწორად აკეთებ, ხო? აუცილებლად გააკეთე ყველაფერი იმისთვის, რომ არ თქვა, რომ ორშაბათი არის მძიმე დღე შენ ცხოვრებაში. წარმატებები.